გაუმარჯოს, მე მქვია მარმადიუკი. ალბათ გაინტერესებთ რატომ ჩამკეტეს. იმის გამო არა პატრონი რომ ვათრიე. არა! არც ამის გამო. დამეწვა პირი. მარმადიუკ! და არც ამის გამო. რა? ვაი. ეს რა გიქნია? უბრალოდ ჩემ ფისოსთან ერთად კალიფორნიაში მივფრინავ. გამომიშვით, ცხოველი ხომ არ ვარ? თუ ვარ? დიახ, კალიფორნიაში გადავდივართ საცხოვრებლად. აქ ყველაფერი სხვანაირია. ახალი სახლი, ახალი სუნები და მსოფლიოში საუკეთესო ტუალეტი. ჩემი ძმა, ცოტა ხანი კამერა გაწიე რა. ძაღლების პარკი. ეს არის ძაღლების სკოლა. აქ არიან სპორტსმენები, გულშემატკივართა გუნდი. დებში. თეატრის მოყვარულები. თუ არ პასუხობთ, ვიბრატორი მაინც გამოვხდეთ. და კიდევ ქუჩის ძაღლები? ერთი ამას შეხედეთ, დღილად ბიჭო ყურებზე ფეხი არ დაიდგა. მართლა დიდი ყურები მაქვს ფისო? უზარმაზარი, მაგრამ გიხდება. კინო რუსთაველში. ჩემი ახალი ბოსია და იცოდე არ შემარცხვინო. როდის შემირცხვენია ერთი? ბზიკი? კარგად ხართ? ხო, ახლა უკვე კარგად. ახლა ისევ ცუდად. ახლა კი ჩემი ჯერია. ვაიმე მიშენე! რამდენჯერ უნდა გითხრა ფისოს ხალხში ნუ მეძახი მეთქი. მართლა? მაშინ კატაპულტი რომ დაგიძახო? კატამ კატასტროფა განიცადა. ქალაქში ახალი ძაღლია. სახელად მარმადიუკი. ორი ძაღლიც და გავდივართ. ჩვენ მაწანწალები კი არა ვართ. აგერ ადოლფამ ექვსი ენა იცის, მათ ჩვების ენის ჩათვლით. მარმადუკი. ძალიან სასაცილო ქართული გახმოვანებით. 18 ივნისიდან.